ძალიან ბევრი წლები გავიდა. ძალიან ბევრი წლები გავიდა. ალბათ ეს იქნება თამაზი არ მომცემს უფლებას რომ მოვიტყო 1953 წელი, 12 წელი, 11 წელი. არა, უკან მივდივარ, კუკა. რატო ვლაპარაკობ ამას? დღეს თამაზი არის ჩვენი ქვეყნის საამაყო შვილი, ჩემო. აბა რა არის ნამდვილად. ცი რა არის ეხლა მე ცოტა მქონია შეხება ნავთობის გეოლოგიასთან. მქონდა შეხება რაღაც შახტასტროესთან, მქონდა შეხება რაღაცებთან, მაგრამ დღეს თამაზი არის აღიარებული პიროვნება რა. პიროვნება, რომელმაც თავის ცხოვრებაში სიკეთის მეტი აფერი გააკეთა. მაგრამ ეხლა მე სხვა ჩათლახი ვარ, როცა ჩათლახი ვარ, თქვა რა. გერშონა, თამაზი და მე აი გულაც მამა რა. ესე იგი უცოლებო და თამაზ უცოლებო. არც ერთ ცოლი არ მყავდა, არც ერთ მაშინ ახლა თამუნა შენ უაბრალებ რაღაცა. მაშინ 16 წლის არის. არც ერთ ცოლი არ მყავდა. გამოისმინე რა. ჩემო თამაზ, მე დიდი პატივისცემით გადაძრე. დღეს ჩემთვის არის შენი სტუმრობა, აი ძალიან მიხარია რა თან. ძალიან გავი არ მივარ. არავის არ არა, მაინც მე სიაბანდე შენ იცი რომ მე სიაბანდე კაცი ვარ. მე ძალიან მიყვარხარ შენ, იმიტომ რომ შენი ნამუსით მიყვარხარ, შენ წესიერი კაცი ხარ. მე რა შენ ვარაშილოვის მხარეს ხარ, ბუდიონის მხარეს ხარ, რაში მაინტერესებს, რა არ მაინტერესებს ეგ. მე შენს მაგრამ მიყვარხარ ჩემო თამაზ, იმიტომ რომ კაგანოვიჩი. აი ეს ცხოვრება, რომელიც შენ შეგვინარჩუნე ჩვენ, შენი ძალიან დიდი დამსახურებაა. რა მოხდა მერე კაცო, მეც ყელი ამტკიდი და ყელი ამტკიდი, ამასაც ყელი უტყიო რა თამი კაცო თამი არ მეაქცია მაგას უყარდა მაგი დედაც მოტყა. თამაშე მაგრად მინდა რომ იყო. კარგი მე ჩემო ძვირფასო, სულ მინდა მოგეფერო. აი არაჩვეულებრივი მეუღლე ყავდა მზია რა. აბა რა არის? და ისე რას მეუბნება ისე აი მე უკვე გულწრფელი ვიყო. ისე მეუბნება კაცო. მე ხო ასად არ დავდივარო თამაზო, მაგრამ ძალიან მეწყინა მზიას გარდაცვალება მოკვდა. მე გულს არ გიჩუყებ ჩემო თამაზ შენ. არავითარ შემთხვევაში. ისე ვაჟკაცი კაცი ხარ და არაფერი სიაბანდე არა ხარ, კაი, კარგი ხარ. ჯანმრთელობა მინდა გისურვო ჩემო თამაზ. 5-ია, 6 დაიწყო. კუკა, რა დროს საათია? არა, გურამს აინტერესებს. რაში? ყველაფერი გესმის. რა არის რადიო ხარ, ვერ გავიგე. რადიო კომიტეტი. ესე დონეზე ვამბობ საწეწელს, როგორც მე თამაზი ძალიან მიყვარს და ჩემო ოთარიკო, ჩემო გურამ, ჩემო ომარ, ჩემო ზურიკო, ჩემო გელა, ჩემო ოთარ უპატიოსნესი კაცია. დღეს თუ ვინმე დადის და გეოლოგიას პატივს ცემს, დიახ, დიახ, თამაზ ლომინაძე ესე რა. იმიტომ რომ დღეს გეოლოგიის გარეშე დაიღუპება ქვეყანა, ხალხი, აბა ვერ გაიგეს აქ კრეტინებმა, ამათ მოუტყან კარგი სტრაკი, ტყემალზე ზიანო, აზზე არ არიანო. იმიტომ რომ ეს არის ფუნდამენტალური, აი ხშირად იმაზე ჩამოვლე ხოლმე თამაზ, იმის ქუჩაზე, კალანდაძის ქუჩაზე, იქ არის დაფა ჯანელიძეს, ალისე ჯანელიძეს ეს არის რა ქვია, სახლ-მუზეუმ თუ რა ხო, იქ ცხოვრობდა ბატონო. იქ ცხოვრობდა. თამაზ კარგად იყავი. რა ბევრი ლაურეატებია აქ, იმის ლაურეატი, ამის ლაურეატია, პალეონტოლოგიაში რაღაცა ხლაფორთია, აი ჰუი, ისე კარგად მახსოვს. გეში რომ წამო თამაზას გავუაროთ. სადა მე ვთქვი, აი ისე მთაწმინდაზე იქ პალეონტოლოგიის ინსტიტუტი იყო რა, იქ მუშაობდა. ეს დიდი მოზანდარა კაცი იყო რა, წავა. წავედით ახლა იქ ცხოვრობდა იქ რა ქვია, სიონთან იქ ბინა ქონდა არაჩვეულებრივი, არა არის. მივიდოდი და მივიყვანთ ქალები და ვატრაკეთ, ქალები რატომ მოგვიყვანე, მოსატყნავად მოგვიყვანე და სასიამოვნოდ მოგვიტანე, კარგი იყო. თამაში კარგად იყავი, დედაცოლ. როგორ ახარ ჯიგა? ჯანმრთელობას გისურვებ. თამუნა შენ მოდის ვითხოვ შენ. მაშინ მზია არ ყავდა ცოლად ამბე. კარგად იყავი შენ. თამაზი. თამაზ. შენ ისე რა კარგად მახსოვს. რა ჯიგარია, არა, არა, თამა მე მახსოვს ოთარ მამისვენ რა. თამაზას გატაცებები მახსოვს, როგორ შურდა იციტო. რომ მე როგორ ჯობნიდა თუ გამტაცებელი კაცი იყო და გაიყო და ერთი თვე დაიკარგებოდა. თამაში მაგრა იყავ, გენაცვალო ჩემი და ჰიდროგეოლოგიაში გენაცვალე. ჰიდროგეოლოგიაში რატო გეუბნები, გამტაცებელი ხარ, გამტაცებელი, მაგრა იყავ.. მაშინ მზე არ ყავდა ცოლად. ჩვენ თამაზ გაიმარჯვა. ვაღეშია პატიოსანი კაცი. განსაკუთრებული სიყვარული ვერ. რა.